შვიდება მეგობრებო, ეხლა მინდა რაღაც გაჩვენოთ და ისევ ავენთე ამ სიგნალში რა. კარგი. მოვისმინე ერთ-ერთი მღვდლის ასეთი საუბარი. Ეხლა თან პასპორტ შევიყვან, რომ განახოთ ეს საუბარი რა. Ехлаве, ай мне угодно на шевидес. Угу. Да, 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 рукурчанс, мртла, дедебо, калебо да халхо. Каргат моазроуненбо, христианебо, ай амас каргат моусминет ра. Хвамагали, аучет хвамагла. Acrat oare riscul mai rău de pe. Cati Sataușii aris, cristianul bada zalis, am o gândeba. Sacatolos istoria, icodes. Rai romicode, sacatolos istoria, am o agenda, rom sau gune, zgamalubași. Sacatolos, arsebobda, sa eclesio, jari. Armoghe, smat, ქართულ საქართველოს ისტორიის უცოდინდებო საქართველოში არსებობდა საეკლესიო ჯარი რა არა ძალადობას ის არა ძალადობას ჯარი არსებობდა რა არა ქრისტიანული არის კაცო ჯარის არსებობა და ჯარში ქრისტიანების ყოფნა გაწუჩნა როგორც მეომრებისა ქრისტიანისა რა არა ძალ რა არა ქრისტიანული არის ასევე როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რომ ქრისტიანები რომ ქართველი იერი შევედრებულია წმინდა გიორგის წმინდა გიორგი იყო მეომარი და რიგითი მეომარი კი არ იყო სარდალი იყო ერთ-ერთი წარმატებული წარჩინებული სარდალი როდესაც ის გაქრისტიანდა მაშინ კი არ უთქვამს ჯარისკაცობაზე უარი არამედ როდესაც წარდგა დიოკლეტიანის იმპერატორის წინაშე ქრისტიანების დევნის გამო და თვითონ განაცხადა რომ ის ქრისტიანია აი შემდგომ მაშინ თავდება უკვე მისი როგორც სამხედრო კარიერა სამხედრო მოღვაწეობა აი მაშინ თავდება უკვე იმიტომ რომ მოწამეობრად აღესრულება ბიჭო თავისი პირითი ძახის მაშინ თავდება იმიტომ რომ მოწამეობრივად აღესრულება როგორც ქრისტე და არა მებრძოლად და ეხლა ერთი წუთით რა მოვისმინოთ ბოლომდე გული ამომივარდება რა ლამის არის საწავიდა კაცო დაგლოცოთ და გაგახაროთ და აუ ისე ახლიდან იწყება ხოლმე ჩვენს ქვეყანაში გავრცელებულია აზრი ლიბერალების ჩაუწევ აზრი კი არა ხალხო გამაგებინეთ რა ქრისტიანობა არ წაგიკითხავთ ქრისტე არ გაგიცნიათ ქრისტე არ გისწავლიათ ქრისტეს სიტყვები არ გისწავლიათ არ იცით რა გააკეთა ქრისტემ ყურის მოჭრაზე აი ამ კაც ეს კაცი წვერები რომ მოუშია ბაბუა წვერასავით და დიდად რომ მოაქვს ქრისტიანობა თავი ბიჭო საქართველოს ისტორია არ იცითო გეუბნება კაცი რა საეკლესიო ჯარი არსებობდაო და ეხლა მე გეტყვი რა ეგრე მაშინ საქართველოში ისიც არსებობდა რომ ბევრი შეცდომა დაუშვიათ და ბევრი არაქრისტიანული რამე მომხდარა თუნდაც თამარის დროს თუნდაც დავითის დროს თუნდაც ყველა გიორგი ბრწყინვალეს დროს გამაგებინეთ ხალხო თუ ეს კაცობრიობა ჭაობში არის ჩაძირული ხო და ქრისტე სიტყვა ერთი ერთხელ მაინც ვერ გაიყო ხო იოანე ერთი წუთი გამონები თავი რა ქრისტე სიტყვა ვერ გაუგია რა არიცით ვისი მოდგმის ახარ იოანე ერთი წუთი გამაგებინეთ მაშინ თამარის გიორგის დავითის სიტყვა უფრო ძლიერია ქრისტეს სიტყვაზე ერთი წუთით რა მე გეტყვით ახლა სად იყვნენ თამარიც დავითიც და შემცდარი და სად არ მოისმინეს ქრისტეს სიტყვას აი ამ ბაბუა წვერას მოუსმინეთ ბოლომდე რა ქრისტიანების დევნის გამო და თვითონ განაცხადა რომ ის ქრისტიანია აი შემდგომ მაშინ თავდება უკვე მისი როგორც სამხედრო კარიერა სამხედრო მოღვაწეობა აი მაშინ თავდება უკვე იმიტომ რომ მოწამეობრად აღესრულება
მოწამე ობრივად აღესრულება დიახ და მიხოდი რომ მოწამე ობრივად აღესრულება და არა როგორც კვლელად მერე წმინდა გიორგი რომ კათოლიკის მფარველია ბიჭო ვერ ხვდები რანაირად აღესრულა ვინარ ლიბერალები ვინარენ ასევე გავიხსენოთ იოანე ნათლისმცემლისა და ჯარისკაცების საუბარი მასთან მიდიან იოანე ნათლისმცემელთა ჯარისკაცები და ეკითხებიან თქვენ რა უქნათო იოანე ნათლისმცემელი იმას კი ეუბნება რომ თქვენ თუ კიდე ჩქონდეთ და გამართლეთ უფლისინაშე იარაღი დადეთ და ჯარისკაცები ნუ გაიქნებითო არამედ კანონს დაემორჩილეთო და რაც კანონში გიწერია მას ნუ გადახვალთო და თქვენი ხელფასი იკმარეთო ანუ სადაც ძალის ცუდუნება ძალის გადაჭერა გამოქვეყნება აკაძლებს შენიშვნას აკაძლებს შენიშვნასო იოანე ნათლისმცემელი და იოანე ნათლისმცემელი როგორ მოკლეს თავის კვეთით ხო თავის კვეთით კაი წავედით კიდე დავიწყოთ მოსმენა ამ კუთხით აძლევს შენიშვნას იოანე ნათლისმცემელი ჯარისკაცებს და ესა დამოძღვრა ქრისტიანული ქრისტიანული კი არა ეგ არის ნათლისმცემლის დამოძღვრა ქრისტემ რაც დაგმოძღვრა ის რო გაიგოთ თქვენ ხო აი ახლა ამასაც ველაპარაკებ თქვენს ქრისტემ რაც დაგმოძღვრა ეს არის რომ ყურიც კი არ მოაჭრაო ჩვენს მტერსო ხდები ეს უთხრა პეტრეს და შენ მოგაქვს აქ იოანე ნათლისმცემელმა ვის რას უთხრა ვინ რას ვის რა უთხრა იქ გიორგიმ ვინ რას ვის რა უთხრა წმინდა გიორგიმ ვინ ბიჭო მაგაზე მაქვს რას უსაუბარი ამ წმინდანებს რომ მოყავთ ეს მაგალითები ერთი მაგალითი გაქვს ერთადერთი მაგალითი გაქვს როგორ უნდა მოექცე ქრისტე როგორ ექცევა მტერს რა რატომ არ მოყავს ეგ მაგალითი იმიტომ რომ გეშინია რომ ჩაჯმული ისტორია არ მოგიყირავდეს აქ პირში არ მოგივიდეს და ცხვირში არ მოგივიდეს გეშინია რა აღიარების გეშინია აღიარე რა შენ იმის გეშინია რომ მთელი ამდენი ხანი სიბნელეში იყავი და მოდიხარ არასწორი გზით არაქრისტიანული გზით მოდიხარ რა შენ ერთხელ ვერ მოყავს ის მაგალითი რომ ქრისტემ პეტრეს უთხრა რომ ყური არ მოაჭრაო არიცი ვისი მოდგმის ხარო მე მივდივარ ჯვარცმაზეო არიციო რასაკეთებო არ მოკლავ, არ მოაჭრა ყურიო, ბიჭო, არაო, გეუბნება და შენ კიდე მოყავს აქ წმინდა გიორგიო და ისო და ესო და ვიღაცა იოანე ნათლისმცემელიო რა. იოანე ნათლისმცემელმა რა გითხრა, რომ ჩემზე უფრო მაგარი მოდისო, არ გითხრა? მე რატო მოყავს იოანე ნათლისმცემლის მაგალითი და არა ქრისტეს მაგალითი? დაგიდო მაგალითი წინ ქრისტემ რა. როგორ ნერვები მეშლება ბიჭო ქრისტიანები ხარ თუ ნათლისმცემლებიან მიმდევრები ხარ თუ წმინდა გიორგის მიმდევრები ხარ გამაგებინეთ ქრისტიანები თუ ხართ ქრისტეს მაგალითებით ილაპარაკეთ რა ვინ ნახართ ესეთი ვინ ვეღარ შეიგნეთ რომ ქრისტეს მაგალითებით უნდა ილაპარაკოთ ქრისტეს მაგალითებით და არა ვიღაც ვიღაცეების ვინც შეცდომები დაუშვეს ქრისტეს მერე ქრისტეზე უფრო მაღალი არავინ ყოფილა არც ერთი წმინდანი და არც მის წინ და არც მის მერე ხალხო გამაგებინეთ რა ვერ გაიგეთ ეს რა აი ამ წვერიან ხალხს ვეუბნები აი ესეთი წვერიან ხალხს რომ გადმოუგდია ღიპი და მიდის იქ მანქანაში და გველაპერეკება ქართული ისტორია ისწავლე ქართული ისტორია კი არა ბიჭო ქრისტე ისწავლე ქრისტე წაიკითხე ქრისტე რა მაგალითს გაძლევს არ უნდა დაგაწყებინო ყეფა პირდაპირ რა ვინ ხართ ვინ მღვდლები ხართ ესეთი რომ ვერ გაიგეთ ამ ქრისტეში ერთი რაღაც მაინც ვერ გაიგეთ ერთი რამე ერთი ბოლომდე მოусმინოთ რა რაც მარიაჟობს აქ ეს ბაბუაწვერა რა ძალიან მნიშვნელოვანია თუცა ხაზგასასმელი ერთი გარემოება რომ ზალა უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან წითელი ხაზი უნდა იქნეს დავლებული მეგობრებო ღვთის მეგობრებო ანუ სამართლია და კანონია ძალასა და უსამართლო და უკანონო ძალას შორის რას ნიშნავს ეს ზნეობრივი როდესაც საქმე ეხება ზნეობის დაცვას სამშობლოს დაცვას ოჯახის ღირსების დაცვას მაშინ რა თქმა უნდა ქრისტიანს უფლება აქვს ძალა გამოიწვია ისემ შენ გითხარი შენ ბანძო შენ რანაირად აქ უფლება როცა ქრისტე გეუბნება ქრისტე რომ მიმდინარობს
არ გააკეთო, არ მოკლავ და ყურიც კი არ მოაჭრავ. როგორ აქვს ხალხო უფლება გამაგებინეთ? ვისი კანონები და ვისი წესებით გამაგებინეთ რა? Vin da acesta, e cristianul, iar arista, vin da guicesa, e cristianul, vad gama gebinetro, uple bax, moclas vin me. Vin, romel ma cristam da guicesa, halho, gama gebinet, vin iho e criste, saidan movida e criste, quentan. Sad guiceriat ma criste șesahem, sama kit het mainz, e geti criste, vin iho, ra? Bicho, nu ma picrebinetro, anticristes mimde urebi hard, de da budiana, ra? Gauțnobierebulat, gauțnobierebulat, arsaubrobt, Cristes magalitevita, vin cristianobas, dar a cristianobas, gauțnobierebulat, gama gebinet, romeli cristianul, tu alța zisit, a, supleva, cartavels, romoklas, vinme, cartavels, chiar adamias, gauțu saertot. Romeli cristianul, tu alța zisit, gama gebinet, Cristem, sad, dagido, magalitirom, mehanjal, zavihab, da, tau, savatslio, gama gebinet, halko, romeli cristei, hoeg, romeli. Anticristei, ho, vinc gasaulat. Ha? Paușitski agelta, გამოფხიზლდით ხალხო, ბოლო ჟამია. Რა ცხელი გულიდან გამომდინარე, ვინ მოხსა მაგის უფლება? Ცხელი გულიდან გამომდინარე მოაჭრა ზუსტად ყური პეტრემ, რომ ვერაფერი გაიგო ქრისტე რას ლაპარაკობდა და მერე საბოლოოდაც პირდაპირ თვალნათლი ვეუბნება, რომ ნუ მოაჭრი ყურსო, აგერ გავუმთელეო ხალხო. გაიგეთ ვინ იყო ქრისტე, რაებს ბოდავთ ხალხო, გამაგებინეთ რა. ვიღაცამ სიბნელეში იმეფა, ვიღაცა სიბნელეში ხარდა მერე ჩვენ ისტორიის გავლით. ვისი მაგალითები მოყავთ ხალხო? მოყავთ ქრისტე არ ყავდათ თქვენ? ქრისტემ არ დაგიდოთ თქვენ მაგალითები? გამაგებინეთ რა. წადი ახლა მამიკოსთან ჩაგირთავს, მიდი. აი ბოლომდე არც მოусმინე. მიდი, მიდი ჩაგირთავს. იმიტომ რომ გამოვთე დედიკო, ახლა მიშლი ხელს აქ. მიდი. Ar vici, ra, romeli sad istavlet, romeli skolaši istavlet, romeli seminaria da, romeli... Ioane! Ioane! Mamiko, čagirtav, smidi. Miutane da čagirtav. Khoda, aj gama gebinet, ra. Gama gebinet, ra. Aj... Ekhla, ara logikur sak rames lapara, ko, mitkharit, ra. Ert sahareba zavikitre, halvom, filme bi mai înțeleg că cu nanahi, armogismenia taravis, galo, Criste, ai, da, ce uricchi gauntela, tau, sunt ers, sunt erico, viciop, erico, mosaclavat mihauda, Criste, juarze satsmelat mihauda, Criste, erico, imșem treua și Criste, si magram, magis de davatire, ra, metu gaviget, quera vergaiget, ra. Sasuli europireba rogor ver gaiget, ez rom Kristem tsxel gulze ki ara tsremlebit tiroda, sisxlis tsremlebit tiroda ro amarideo gmertsevedreboda es sasmisi amarideo. Magram mainz ar mokla is tavis mteri. Khalkho gamagebinet romeli Kriste gasavlit tken, ai ar vitsi ra ai aghar shemitlia, ubralot gavgijdebi ekhla iset debilo Debilobebs vismen am sasuliero pirebiskan ra. Ginda ojahis tvalsazrisis ojahshi ro arigeben mezaobas am kalebs. Ginda am tundats am erovnuli tvalsazrisit unda movkalato, ese igi. Jari arsebobdao sakartveloshio, jario. Ese igi sasuliero jari arsebobda rom ik khalkhi moeklat. Arasorebi ro iqnen magas rato verkhedav magashi. Gama gebine, ra vihat sa itku, zekla, egru ar kopili ko vermovidodit, akamde, vin gitrat ro vermovidodit, ikneba upro magrav kopili gavit. Vin mem gamosada, gamosada, Kristes schovrabi ditschovra, vin mem khalko, romeli men sasuli erop irma dghemde, Kristes gardatso, joartsmis shemdek,
დღემდე რომელიმე თუ იცხოვრა ქრისტიანული წესით, აქ საქართველოში თუ საქართველოს გარეთ, გამაგებინეთ, რომელმა არა კაც კლა, რომელმა არა კაც კლა, ყველა ერთმანეთს ჩეხდა და ყველა ერთმანეთს ჯვაროსნული ომებით რეებს არ უშვებოდა, თუნდაც საქართველოში, თუნდაც საქართველოს გარეთ და თუნდაც საერთოდ მსოფლიოში. Ერთი ის გამაგებინეთ რა, რომელ ქრისტეს იცნობთ თქვენ, ვინ გაგაცნოთ ეგ ქრისტე, მაგის დედავატირე, ეს მაინც არ გაგიგიათ, რომ პეტრემ ყური მოაჭრა და ქრისტემ გაუმთელა. არ გაგიგიათ და თუ გაგიგიათ, რა აზრი გამოიტანეთ მანდედან. ესეთი ორესნები ხართ და ესეთი ყრუები ხართ, რომ ვერ გაიგეთ, კაცო. ქრისტემ არა რა, მართალი თქვა რა ქრისტემ რა, ეს სამყარო, ეს კაცობრიობაო არის დასაღუპად განწირულიო და მართლა ეგრე ყოფილა რა. ესეთი ტლუები და ესეთი დებილები თუ არსებობენ ამ დედამიწაზე, რაღა უნდა გადავარჩინოთ, აქედან არაფერი აღარ გადარჩება. სასულიერო პირი რო ესეთი გაღიპულა და ესე დაუღია, ესე დებილურად პირი და ესეთ რაღაცებს არ იგებს მთლიანად სრულიად მკაცობრიობას, ხომ აი სატირალზე სატირალი კი არ არის, ქრისტე მოვიდეს კი არა, საპოტნელად გვაქვს საქმე, სახეს უნდა ვიპოტავდეთ. ისეთ დღეშიან დღეს სასულიერო პირები რა, აზრზე არ არიან საერთოდ ქრისტიანობის. ბიჭო, მე უნდა გასწავლოთ ქრისტიანობა? ხო, ალბათ მე უნდა გასწავლოთ ქრისტიანობა. რა არის ჭეშმარიტი ქრისტიანი რა? ვიღაცა დადგება და მკითხავს, რომ აბა დავითი არ იყო წმინდანი, რომ კლავდა ხალხს? წმინდანი იყო, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იმან შეინანა და საბოლოო ჯამში მოინანია იმან და თამარმაც კიდე თავისი იზღვია რა, როცა კლავდა ხალხს და მთელ ჯარებს ხოცავდა. ხალხო, გამაგებინეთ, არ არის ეს არც პატრიოტული, არც ქრისტიანული, რომ სხვა მოკლა იმისათვის, რომ შენ გადარჩე. ქრისტემ გასწავლა რა, შენ თუ გინდა სულის გადარჩენა, სხვა არ მოკლა, ჯვარს ეცვი, შეაკვდი, მაგრამ არ მოკლა, არ აიღო ხელში ეს შენი მახვილი, მიუხედავად ის, რომ ხელში გიჭირავს პეტრევ. ხელში დააჭერინა ქრისტემ, სპეციალურად გააგზავნა პავლე და ის ვიღაცეები, რომ მოიტანეთ, იყიდეთ მახვილიო. რისთვის იყიდა, რისთვის დააჭერინა პეტრეს მახვილი, თუ იცით რა? იმიტომ რომ ხელში ჰქონოდა, რომ ეჩვენებინა ჩვენთვის, რომ არ შეიძლება ხელში მოქცემე შენ მახვილს, გააქვს მაგის ძალაუფლება, რომ ხელში გეჭიროს, მაგრამ არ მოაჭრა ამით ყური არავის. არც მუცელში გაუყარო და არც თავი მოაჭრა, ბიჭო. რა ვერ გაიგეთ ეს ფილოსოფია, რა ვერ ჩაწვდით ამ ქრისტეს ფილოსოფიას, გამაგებინეთ ესეთი ყრუები და ბრმევი როგორ ხართ რა. არ ვიცი რა, რომ ვინ გასწავლათ, ილიამ გასწავლათ, ვინ გასწავლათ მაგ ეკლესიაში, გამაგებინეთ, ვინ გასწავლით, ვინ განათლებთ, ვინ არის თქვენი გამანათლებელი? ქრისტეს ერთი სიტყვა არ გესმით, ბიჭო, ერთი სიტყვა არ გესმით. ქრისტესი ერთი რამ არ მომისმენია თქვენგან, რომ გულს ეამოს რა. რატო? იმიტომ რომ არც ერთი სიტყვა, ყველა სიტყვა გაუტარეთ ქრისტეს და ვიღაცა სხვა ქრისტე მოიყვანეთ. ეს არის ქრისტიანულიო რო იძახით, ეს ბელენჩვერი ვიღაცა, თეთრწვერიანი ბაბუა. თავი შევაკლათ საქართ, ვინ რომელ ამ მატერიალურზე რო არ გელაპარაკება, ქრისტე ხომ ხვდებია რა? თავი რას უნდა შეაკლა ამ მიწას? რა მიწას უნდა შეაკლა, ბიჭო? იდეოლოგიებზე გელაპარაკება, ქრისტე? იქ მამის სასუფეველზე გელაპარაკება, რასაც გეუბნება, რომ შენ გევალება, რომ გახდე ქრისტესნაირი? მარტო ქრისტე კი არ უნდა ძმულიყო ჯვარს, ხალხო? ეს იყო მაგალითი ყველა ქრისტიანისთვის, რომ ჯვარცმაზე წასულიყო ყველა, ვიდრე სხვას მოკლავდა. ვიდრე ამ სიბნელეში ამ ხალხს მოკლავდა, ჯვარცმაზე წადიო, გეუბნება ქრისტე რა? თუ მოკლავენ მოკლანო, გეუბნება ქრისტე რა? რა, მარტო ქრისტე უნდა ცმულიყო ჯვარს? მარტო ეგ მაგალითი დაგვიტოვა თავისი ჯვარცმით? და ჩვენ საპირისპირო გავაკეთეთ და ავდგეთ და ხანჯრები ავიღოთ და დავჩეხოთ ეს ყველა, ვინც ბნელია? სად ვინ მიიღებს სასუფეველში შენ? ვიღაცეები დადგნენ და წმინდანებად ნათლავენ მიმეებს ომში, ვინც იღუპება, ბიჭო? არც ერთი წმინდანი არ არის არც ერთი იქიდან.
Vins omși, țavide, tavisi, nebit, arți certiți mintani, iar aris, geub nebit, ra? Torera Cristos ar șeț, la es magaliti moi, să șeț, tu zai, aes, haes, hmlebite, da, e cehca cu el, ar șeț, lo? Tu, suleli, comarto, tu, unde ți muli, hojvars. Da, ce ni si ni uhavi, schwebi, ce ni schwebi, varte is Cristia, marto? Ara, Cristes ar șezi, lor, Petres, tu zici, apa, bicio, ženici, teri, cemi, mokula, unda, cehe. Ar șezi, lor, Cristes magist, kma. An ar șezi, lor, etko, ageri, uda, gizit, bicio, stkwen, suprazeda, mokali, tvidre, gamcem, des, ar șezi, lor, magist, kma. Apa, venebi, daehia, Cristes, da, apa, bicio, șeva, clat, tau, etko. Ახალ იდეოლოგიებს შევაკრათ თავი. Ვერ იტყო და ქრისტე მაგას. Რა ძველ ბიჭობთ ეს წვერიანი ბაბუები, რა გინდათ, შვილო, წადით რა, შეეტენეთ იმ ბნელეთს და ნუ ამბობთ რომ ქრისტიანები ხართ. Არა ხართ თქვენ ქრისტიანები. Სადა ხართ თქვენ ქრისტიანები? Არ იცით ქრისტეს არც ერთი ერთი სიტყვა ვერ გაიგეთ და ვერც ერთი იდეოლოგიაში ვერ ჩაწოდით ქრისტეს იდეოლოგიას. Moak, tak tawe bi, manca neze gacimu, lan ripe bi gadamo udu, jatcin, da, ze cristiano, bez gvestavli, ne, zveli bicebi, da, te carturi istoria istavlet. Ikne bașeni istavlo cristiano, bez ma. Debile bi eseni, rabicio, camuseti, eseti, eseti ragaca, eseti ragaca. Agarra hart tkoen mghdlebi, tsagertva tkoen mghdem tavroba, mghdloba tsagertat qolaperi artserti aritsnobt Kristes. Atsi chven davitsqet saubars, mints Kristes vitsnobt, ra? Gasagebats visaubre ekhla rats visaubre, emotsiurat avente, imena rogor avente, itsi ali gavxti pirdapir, ra? Am sibeneleși ce, around out, ca, irdapir, banani gamovibi martlara. Rasat cu e bananis gamov mara. Albat magit omunda gamovibat, hoela calma, banani visat srame tauși guideus, rom, Christes, situa auxnat am pneleps, ra? Da, șavebi, șaveb și roarien, gamoț copili, tuila dararien, gamoț copili, egen. Audi, am încobrat, da, arvici, tu ai nipi cretra, ai argat gada, hașet raris, cristianul de raris, cristianul, tu ai tawat sa ai kitret, cristian sit cu asta, tu ai gaiet sanit, magaliti, hvelas peroși, daguido, cristian, hvelas peroși, zalia naduili, casa gebia, raga, eta da raimok, meda cristian, ra unda knat, rogor unda ga, gamot stebi, rogor unda ceva barot, tu ai tu ai cristian. Სწავლებებს არიცნობთ თქვენ თამაშის წესები არ გეცოდინებათ და თქვენ თუ არ ითამაშეთ კორექტულად ისე გამოცდას ვერ ჩააბარებთ მეგობრებო ვერ გაიმარჯვებთ ვერ შეხვალთ სასუფეველში ისწავლეთ თავად ქრისტეს წესებით თამაში იმიტომ რომ გეუბნებით რა აი ესეთი ბელენჩვერი ხალხი რომელსაც საერთოდ არ ესმის ქრისტე შეცდომაში შეგიყვანთ და თქვენ რომ არ შეხვიდეთ შეცდომაში ამიტომ გეუბნებათ ქრისტე ბოლო ჟამს ყველას მოატყუებს თქვენ თვითონ ჩაეძიეთ გაერკვიეთ ქრისტეს სიტყვაში ქრისტეს ქმედებები გაიხილეთ რაკნა იხილეთ ნაბიჯ ნაბიჯ იხილეთ განიხილეთ ისე მოიქეცით როცა კითხულობთ თითქოს ფილმს უყურებდეთ და აი ის კადრი გააცოცხლეთ აი ესე თუ არ გააკეთეთ თქვენ ვერ გაიგეთ ქრისტემ რა გააკეთა და ესეთ რაღაცა ზღაპრებს მონაყოლ ზღაპრებს დაიჯერებთ რომ ვიღაცა თურმე ქრისტიანული ყოფილა თურმე აჩეხო მთელი ჯარი სასულიერო პირების ჯარი არსებობდა და ესეთი რაღაცა სიდებილები როცა სიბნელეში იყვნენ იყო მთელი კაცობრიობა აქამდე აქამდე სიბნელეში იყვნენ და იმ სიბნელეს ესე ჯაჭური რეაქციით გადმოაქვთ და გადმოაქვთ ჩვენს რომ აი Turme rațmindana, schorobdina, nishalhi, oameni, ertmane, cehau, dar, micis, dacis, gam, bicio, gai, geras, ke ubneba, Kriste, rașen, tawat, gai, geras, ke ubneba, Kriste. Tawisi, halhi, ardaicua, Kriste, tawisi, tawi, ardaicua, șecira, Kriste, mimis, gamorom,
ideologia eseti iqo rom kristianuli vinc aris kriste mimdevari vinc aris unda sheciros tavi sibnel imbnel khalks unda sheciros imito ram sibneleshi ratsa unda tavebi aqra ver gaimarjebda sabolo jabshi vertsak da vertsik da imqvidreb sasupevels ra gaxti nateli tsertili gaxti manatobeli gaxti da ara khaji Magma mosta vise mizania cu stamar, arceune bistu semzade pe conservator reptan irtat. Uf, albat, da, este debilove sau, probabil, e debilove, schide ramdeni, tetrațoriani sau, probabil, schide, da, ramdeni, cermoșebuli, schide, da. Criste gaițanit, ertizit, uitrahalho, criste gaițanit. Auzi, chem și de obicei, mama va și-o hotărâ.